მოგესალმებით ყველას მეგობრებო. დღეს მინდა გაგაცნოთ Honor's 2 ახალი smartphone X8A და X9A. Ვინაიდან საქართველოში ყველა Honor-ს იყენებს, მოდით დღეს მეც ამ სახელწოდებით მოვისმენიებ ამ smartphone-ს. როდესაც ვსაუბრობთ Honor-ზე, მაშინვე Huawei გვახსენდება, თუმცა 2020 წელს Huawei-ს გამოეყო Honor-ი და სრულიად ცალკე ბრენდად ჩამოყალიბდა. არსებობს რაღაც დეტალები, რაც ამ smartphone-ს მართლა ძალიან კარგი აქვს. Magalitat X8A-ში გვაქვს 100 მეგაპიქსელიანი კამერა, რაც შეეხება X9A-ის ეკრანს, ცალკე ფენომენია და ზოგი ადამიანი კაკალსაც კი ამტრევს ამ smartphone-ის ეკრანი. Modis პირველში ვნახოთ ყუთში რა და ხდება. Როგორც ხედავთ, smartphone-ებთან ერთად ხდება Type-C კაბელი და ასევე დამტენი. რაღა თქმა უნდა, სხვადასხვა სისწრაფით იტანება ორივე smartphone-ი და უფრო დიდი ბლოკი გვაქვს X9A-ის შემთხვევაში. დავიწყოთ ამ smartphone-ების დიზაინით. Ტრადიციულად X9A საკმაოდ დაკუთხულია და ხელში ძალიან კაგაჟდება ამ დეტალის გამო. უკანა მხარეს გვაქვს მატი დაფარვა და სტანდარტული ოთხკუთხედი კამერების ბლოკი. აი, რაც შეეხება X9A-ის ამ შემთხვევაში დიზაინი სრულიად განსხვავებულია, რადგან გვერდებზე გადმოსული ეკრანი გვაქვს და მეპირადად რამოდენიმე წლის წინანდელ ფლაგმას მაგონებს ვიზუალურად და რაღაც ელეგანტურობას ზენ smartphone-ს. აქაც სტანდარტულად გვაქვს მატი დაფარვა, რათა ნათითურები ნაკლებად დაეთხოს და მრგვალი კამერების ბლოკი. მიუხედავად იმისა, რომ ამ smartphone-ში უზარმაზარი ელემენტი გვაქვს, მისი სისქე სულ რაღაც 7.99 მმ-ია. ვინაიდან ეკრანს შევეხეთ, ვისაუბროთ ეკრანებზე ამ smartphone-ების. გვაქვს 6.67 ინჩის ზომის IPS ეკრანი, რომელსაც აქვს 90 Hz-იანი განახლების სიხშირე. Რაც შეეხება X9A-ს, ამ შემთხვევაში AMOLED ტიპის ეკრანი გვაქვს, რომელსაც 120 Hz-იანი განახლების სიხშირე აქვს. მართალია, ორივე smartphone-ის სტანდარტულ გამოყენებაში და კონტენტის ყურების დროს საკმაოდ სასიამოვნოა ფერების თვალსაზრისით, თუმცა IPS ეკრანს AMOLED ეკრანი ნამდვილად არ უნდა შევადაროთ და ბევრად უფრო კონტრასტული და მკვეთრი ფერები აქვს AMOLED ტიპის ეკრანს. და კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ამ smartphone-ის ეკრანი ძალიან გამძლეა. მართალია, ბევრი ვიდეო არსებობს, სადაც ამ ეკრანის გამძლეობას ტესტავენ, მაგრამ მინდა, რომ ყველაფერი საკუთარი თვალით ნახო. Მე აქ მაქვს რეალური კაკალი, რომელსაც გავტეხავ X9A-ის ეკრანით. იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად წავა, იმიტომ რომ ჩემთვის პირველია და არასოდეს კაკალი ტელეფონით არ გამიტეხავს. რაღაცა მგონია, რომ ტელეფონის ეკრანი გაჭდეს, უფრო მეტად კაკალი გაჭდება. ზედმეტი მომივიდა, მე მგონი. კაკალი და დამეშალა. მიუხედავად იმისა, რომ ტელეფონით კაკალი გავტეხეთ, ფუნქციურად იდეალურად მუშაობს ეკრანი. გადასკვნა შესაძლებელი არის, შეგვიძლია სეტინგებში შეცვლა. მოკლედ რომ ვთქვა, არც სენსორს და არც ეკრანს არანაირი დეფექტი არ აქვს ფუნქციონალის თვალსაზრისით. ანუ მართლა კარგად მუშაობს. მეგონა, რომ რაღაც მაინც დაემართებოდა, მაგრამ არა. ყველაფერი თავის რიგზე არის. როდესაც ეკრანს შეხედავთ, თქვენ დააწმუნდებით, რომ ეკრანს არანაირი დეფექტი არ აქვს, არც ვიზუალურად და არც ფუნქციონალის მხრივ იდეალურად მუშაობს ყველაფერი და ყველაფერი არის ახალივით. Ну, შეიძლება ახში შემთხვევაში სენსორი გაილაგოს smartphone-ებს, თუმცა ამ შემთხვევაში ყველაფერი იდეალურად არის. სკოლის დროსაც არანაირი ლაგები არ გვაქვს და ну, ეკრანზეც არანაირი დეფექტი არ ჩანს. ორივე smartphone-ს აქვს 3 კამერა განთავსებული, ერთი და იგივე აქვს 5 მეგაპიქსელიანი ულტრაფართეკუთხოვანი და 2 მეგაპიქსელიანი მაკრო კამერა. მთავარი განსხვავება კამერებში არის მთავარი კამერის მეგაპიქსელები. X9A-ში გვაქვს 64 მეგაპიქსელიანი კამერა, რაც შეეხება X8A-ს გვაქვს 100 მეგაპიქსელიანი კამერა, რაც ამ საფასო კატეგორიაში მართლა ძალიან დიდი გარჩევადობის მქონე კამერა არის. თუმცა მეგაპიქსელებმა არ უნდა მოგატყუოთ და გეტყვით, რომ X9A-ს ბევრად უკეთესი ფოტოების გადაღება შეუძლია, რადგან უკეთესი დიაფრაგმა გვაქვს და უკეთესი სენსორი. რაც შეეხება კამერის რეჟიმებს, გვაქვს AI ტექნოლოგია, რომლის მეშვეობითაც შესაძლებელია გადაღებული ფოტოს ფერების შეცვლა. ასევე გვაქვს ჩაშენებული ფილტრები, რომლითაც გადაღების დროს შეგვიძლია ფერების შეცვლა და ასევე მულტი ვიდეო, რაც იმას ნიშნავს, რომ smartphone-ში წინაც და უკანა კამერაც ერთდროულად მუშაობს. ეს კი შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ორი მხრიდან გადავიღოთ smartphone-ის მეშვეობით. მართალია, 720 p-ზე იწყებს ორივე კამერა მუშაობას, ოდესაც მსგავს მოულს ვიყენებთ, თუმცა მაინც მისასალმებელია, ოდესაც მსგავსი რეჟიმი გვაქვს. ვიდეო გადაღება 1080p 30 FPS-ში არის ორივე smartphone-ზე შესაძლებელი.
Cine camera bie? Ori vei testa 10 megapixeli ani ada, anșen cu așa ceva Full HD rezoluție de șeguzile videos gădate. Arma doba strătce heba, ori vei smartphone special clasic chipset bie ucania, MediaTek Helio G85 mușaops, X-Ray Holo, X-Ray mușaops, Snapdragon 865 15 900 15 hard drive apps. Operativul mexere va să da și da mexere va să ce heba, 8 GB operativul da, 64 GB și da mexere bogo, ori vei smartphone. Element este fals a zrisit, sac mod, argadarian, smartphone bie, 8500 mAh საათიანი ელემენტი გვაქვს X-Ray-ში და 22.5 ვატის სიჩქარით ენება, ხოლო X-Ray-ში გვაქვს 5100 mAh-საათიანი ელემენტი 40 ვატის სიჩქარით ენება და საშუალოდ 9 საათზე ნაკლებია საჭირო იმისათვის, რომ smartphone 50%-მდე დაიტენოს. გადავიდეთ ინტერფეისზე, ორივე smartphone მუშაობს Magic OS-ზე, Honor-ის საფირმო ინტერფეისზე, რომელიც Android 12-ზეა დაფუძნებული. მართალია, ხახმოდ Android 12-ზე მუშაობენ, თუმცა Android 13-ზეც არის შესაძლებელი მათი განახლება. მნიშვნელოვანი დეტალია ის, რომ თითის ანაბეჭდი სენსორი X-Ray-ში ღილაკშივია ჩაშენებული, რაც შეეხება X-Ray-ის თვითონ ეკრანშივე გვაქვს თითის ანაბეჭდი სენსორი. საბოლოოდ ამ შევაჯამოთ, X-Ray-ის საკმაოდ კარგი კამერა აქვს ფასთან მიმართებაში. რაც შეეხება X-Ray-ის, ლამაზი ეკრანი აქვს, ასევე გამძლე ეკრანი და ფლაგმანისებრი ვიზუალი. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ამ smartphone-ების შესახებ, შეგიძლიათ ტრადიციულად ვიდეოს მე შეიძლება მუს ეწვიოთ. არ დაგავიდეთ ჩვენი არხის გამოწვევა, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არ გამოგჩეთ. მე კი შემდეგ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.